სალამი ოქრო ხალხს, როგორ ხართ გოგობა და ბიჭობა? პიპი ფლოუს ორი-ორზე ბეთლს ჩავუჯდეთ იანგ მაიკი და გროტასკი ბანის და ნიკის წინააღმდეგ. ძალიან საინტერესო ბეთლი იქნება ჩემი აზრით. თან რაღაცნაირად ველოდებოდით ერი რა ამ ბეთლს, იმიტომ რომ რაღაც old ვიღაცები ცოტა ცუდი ნათქვამია ვერ არის კაი ამ იანგ მაიკზე და გროტასკზე და ბანი და ნიკის ლოლო ცოტა რაღაც ახალი თაობის წინააღმდეგ. რაღაცნაირად ესე დაალაგდა ჩემს გონებაში ეს ბეთლი. ხო და ნახოთ, იმედია კარგი გამოვიდა. კარგი საყურებლად თორე რა და მოსასმენად რა. ნახოთ. ვინ იწყებს? ოკეი, ნიკი და ბანი იწყებენ. Yeah. მე ვიშვი ბლასტერიდან, სხვა პლანეტებიდან და ფლოუ აკანავებდა მათ მანქანებიდან. არ ვერგები არავის გავდივარ ნორმიდან. ხაფანგებში არიან სტებიან ბოღმისგან. ეს ნაბოზრები ვიცი რო წირავენ შორიდან. წავშლია მორყლე ქალას ამ ეგზისტენციებიდან. შენ არა გაკვინი, შენ ხარ პერიფერი, აყლე რეპერ შეხვდა ყლედი. ბიჭო, ეს ახალი კადრები რა მაგრა გაასწორდა რა? მე მომეწონა ყოველ შემთხვევაში. ნიკის აქვს დამაგრებული კამერა? არ ვიცი, მაგრამ გაასწორა მაგ კადრებმაც. იყო და ერთად მღერი, შევეცი მათ იმპერიას, თავისივე საძმოში, თავისივე მტერია, მთავარია ნუ მტენიან ამ ორ ფემინურ ფერიას. შევჭამ ამ ნაბოზრებს, მოვაყარე ორეგანო, მე ვარ გლდანელი, მე შვიდელი ხულიგანა, ფლოუ და მაგ როგორ ჩემი პირადი განა. პო პო 45 მილიმეტრიანა. ახლა ვეღარ წახვალ ხელიდან, ასმა გაძლიერი და ბრუნდიან ბოლო. ბიჭო, აი სანამ გააგრძელებენ ამ საქციელებზე მინდა ვთქვა, აი აქ რაც ხდება ეხლა რა. შეიძლება ვიღაცისთვის ერთგვარი დიფენსად შეგიძლიათ ჩათვალოთ, თავი მოიტყუოთ რო აი. ეს ერთგვარი თამაშია რა, დიფენსია რა. აი დიფენსი აქ ტაჰას იმ შამა ფეისით რო დგას და მოდი ბიჭო, ანუ თან მეტოქესაც ხელს რო არ უშლის რა, ანუ იმას თუ შეეშალა თავის პრობლემაა, მაგრამ აი იუ და ი და აი და ის მომენტი ვისაც გახსოვთ ივაჯისთან არის თუ სწორად თავზე ხელს რომ უსვავს და აი ვისაც არ გაყრით მაგაზე და ალერგიას ვისაც არ გაძლევთ, რავი, unsubscribe-ი მიესეთ კი არა, დამბლოკეთ ვაფშე ეს არხი, გაუქმეთ, წაშალეთ ეგზისტენციიდან თქვენ. წინა ბეთლი რო ჩავაგდე, მიდი თქვენით გადაწყვიტეთ მართლა დავბერდით უფრო სტაღლეზე მე კიდე დასახალხო ოპი ორივე ერთად მინდა მე შენზე უკეთესი ვარ არა და შენ გაგვისწავლე ჩესნი დაჯმა და გეტაკება და ვეღარ იბაზე ნახე მაგივრა ტატუსი ცილს ვეღარ ვიკავე სტაჟიანო ახალ ბედები და ლოცე და პირი კარგად გააღერო შანსიც კარგად მოგცე ფეშ ლაიფ მომე შანსი და ნახე თუ გიმწყუნო ვინ არის ტოპი, ვინ არის გესტი, ვინ არის გოუთი, ვინ არის ბესტი, ვინ არის ჩემთან ერთად იმში წინაზე შეტაკება დღეს კი პარა და მე მარტო დავწერ მაიკზე რეპი რო არ გამოვიდა გოჩას კეჩვა დაიწყე შენ ხარ DJ კიდე მიწევს უწერობ იძევს და იდევს მათთვის ყოველ დღე ყლეობას ჩაიდენს იმის დადგენას არის თუ არა მიშკაყლე სულ არ დავადგენ მე ისეთები კადრე სახეზე დაგაყოლა პოეტმა და უფრო ვერ დაგაჯვი რადგან ამიგრძალა ყლე ხარ ნაინანანი ნინაო ნაინანანი ნინაო მოვახტი ბუმბებს ამათ უნდებს მეკი თუ დგას დავყრი ხურდებს დავისი ჟინიც მაქვე ყველას ბილიჯინი ფულდებ და მენდავ ყველა ოფშორიდან ხედავ ძალებს არკესთან დავტესტავ სანამ ყველას ერთად ბენგავ შენ ხარ თავსლიპინა რეპერიდან ცოტა დიდი შუბლით მართლა სნაიპერის ოცნება ხარ ფეშლაი ნუ შეგვეცი რეპი მხრითა სნაიპერის ოცნება დიდი შუბლით სნაიპერის ოცნება კაი თრი არა ყლე პრაიმ ჰაუს შეეშვიან ჩემს უკან აღარ დადგე და წააგე თუ მოიგე თუ ვერ გაიგე მანაღლე და უკვე წნევები გაქვს რო დაჯდები ჩქარა არა დგე მე ბასტერიდან სხვა პლანეტებიდან და ფლოუ აქანავებდა მათ მანქანებიდან არ ვერგები არავის გავდივარ ნორმიდან ხაფანგებში არის სტეპია ბოღმისგან რაუნდ აქ მეგონა გაგრძელდებოდა რა რაუნდი ბიჭო აქ დამაკლდა ცოტა დამაკლდა პირველი რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ Hey yo, Grotesque. What up, you homie? Ready to fuck this bitch made ass, pussy ass, cock sucking ass, fake ass wannabe rappers You know on? I'm ready, homie. Let's go Shit, get I 'em. was ბიჭო, აი სანამ ინგლისურად ბაზრობენ. ბიჭო. რა მარაზმია, ერთი წამი რაღაც უნდა გითხრათ რა. და if you know, you know. ხო. ბიჭო, ვისთან იყო? Young Mike-თან იყო მგონი, ხო? არმის მაისური რო ეცო. United States of America. ბიჭო, იცი როგორ ლაგდება ეგ? მიშკა. Pesh Life, Young Mike, DiCaprio. თუ ეგ KG მოკვექნა, კაი. ბიჭო, ორი ვარიანტი გაქვს სულ რა. ან შალვარ ამიშულს უნდა ეძმა კაცო, ან მეორე ქნა. ორივე ერთად ვერ გამოდის ძმაო. რა ვიყლება. Let's do this shit together. I'ma go first though, alright? Go get 'em, homie. Look. მონეტა ჰაერში აგდობს საჯმა და ერთის მაგიმრა დორყლეს უნდა ვაჯვა. ამ სირს მოუნდა სიბერეში გაკაჩვა და ბეტლებს მიადგა მუსიკამ რო არ გაჭრა. შენზე საერთოდ რითი დავიწყო რა ვთქვა? შენი პრაიმი პროჭობაში რო გაცდა. ეგ ფინალი ბეტლის ფარგლებს თუ გაცდა ეს ორი ყვერი ერთმანეთს როგორ დაუძმა კაცსა. Told you I was born ready. Hey yo broski, it's your turn baby. Get 'em. Yeah, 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 yeah. Yeah, let's go. ეს ორი ტიპი მეზობელია ყლეყვერებით მე და მაიკი გავაქრობ ჩაშანდელი TikTok-ის ტრენდებივით. ნიკი ნუ წივი ხარ როგორც ბოზი ქალი. შედი ჩვენი ვიდეოს კომენტარებში და თავი მოიკალი. ბატლი არ ფასდება ვერ გაიგეს ხარჯი. მე ვარ მიზეზი დღეს აქ რომ არ გეყოლებათ მსაჯი. ისტორია მანახა ბატლი ბომშთა მქონია ბედის ირონია ხალი აქცი დღეს ორთან მქონია. Now that's what I'm talking about, my boy Gato. Now I'm going back Let's in. go. Look. მესმის ბოზების რეპი, ქარდი ბი და ნიკი მინაჟი. ამ ბეტლის მერე გექნება სახელი ნიკი მინაჟი. თავს ეგეჯმება შეჩემა მთელი პუბლიკის წინაშე. გროტა მიდის შენი ბაზრი, პატარა განდილაზე. ამაზე მერე ვიბაზრებ თავს რომ მინაზებს. ჯერ ქურთას მიმხედავ რომ ბედავ და ლაინების წერას ჩემს კირაზე. ფლოუ გადავა ყირაზე, ყველას ჯინაზე. სიტყვებს მნიშვნელობა მივეცი პიზდეცი ზუსტად როგორც წინაზე. ვაწყობ თრილერს MJ ვაცეკო ზომბებივით. თქვენი რეპერობა სკამია კოლ ცენტრივით. გაიცანი მამარ და ეგეთი თამაში არ მინდა. გავკარი ბილეთებს თუ მის გამო მოითხრა მამიდა. ტრეკი ფონოგრამაზე ზემოდან ხმას ადევდა. ამას ქართული ესტრადაც კი აღარ იკადრებდა. პლუსზე იბაზრა როცა ქონდა მინუსი. თქვენი რეპერობა სიმპტომოა როგორც კორონავირუსი. ჩემთან ბეტლი გინდოდა იობანი what? ხო და მეს პირში მოგეცი იობანი ვროდ. სისულელეს მოიშვი სწავლას და უბრუნდი გირჩევ. კარგ ოპონენტებს, მაგრამ უაზრო ძმაკაცებს რომ ირჩევ. სად ერეკლესად შემიკლესად გიორგისაც სლოები. ეს ბირებით ის ნარცხები და ჩაცმული ინდოელი. ეგ უკუღმართი ქართული ვერ გამოდგება იდიომად. ერთხელ როგორ ვერ დაწერე პანჩლაინი იბიომად. იმდენ დროს ატარებთ მონოჰოლში გიყურებენ სტაფივით. ბიჭო. დარწმუნებული ხართ რომ რაღაც სიტყვების უმშველობა ზუსტად გაქვთ გაგებული? ან იცით? ვინ არის კაი ამ მომენტში გეუბნებოდით? თქვენი ინტელექტი მოკლეა ფიროსმანის ჟირაფივით. რაც ხდება რინგზე რჩება რინგზე. ეს იყო ჩემი ყველაზე სუსტი ტექსტი პინოს ყველაზე ძლიერ ბიტზე. დღეს მე ვთამში. დღეს პანჩლაინი. Easy. Easy არ მიხდა პანჩლაინი. Easy. მეორე რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ. გაუშვა. მოიხო. ისე მეორე რაუნდი და სტორიტელინგი ისე დავაწყებ ბარების გემები ისე ვიტედები ბაჭები ფოლკი მაშინ შემერდებით პანი და სლოვერ ბიძე შენ შურდა გიენებს აი ბექში ბარი ბექში მეგობარი შოუმენი არის ბეჭი ესკობარი ყველა ბარი არის დრეჭი არიგებო არიგებრო ამ ბავშვებს არ შედის თავებში მიშკა შეიდი ყველა ალტერ ეგო მოუფიქრი ამის ტუალეტში ფინტერია მეგობარია უნდა ჩემთან თამაში და სუპერ მარიო მოუნდოთ პარაში მოგიყვნა პარასიო ბონა პარასი ეტობის პარასიო ეს პანჩების მანქანა ვაწამე წინაბეზე სადაც ხოლმე ნახევარი ძალებით ვიყავი გადართული გონებით და აზრებით დავიდა აზრებით სანამ არ მოწვევ არიან და ფასდები ან ჩვენი დუო და ნახვების მანია ერთ მხარეს ფლოუ და პანჩები დავრჩები თავში ამ სიის ეს ბავშვები ხედავენ ლაივში კუმირზე დანკები და ეს DJ შოუმენი კაცები ეს ერთმანეთზე შეფარის მაგაცები ესენი ღიში არიან კაი კაცები და ჯირში მაგარი ყლე კაცები DJ გროტესკი პროცეს პირზე მიდი ერთხელ დაჯე. იგი ბიძე მანახე რა შეგეძლია ბიჭო მანახე რა შეგეძლია ამ ბიძე მაყავს DJ შენი სახით იმიზი ფირფიტა შენი სახით ელჩი ევროპაში შენი სახით ევროპის ტურნირზე შენი ძახტი ბედი და გეიჯის ბოლა შენი კაი, გავამხნევოთ უნდა მეგობრებო, მაინც. ზიგო არ დაიწყო. გაჭედეს? ოკეი, ძმა ხარ. არ გაასწორა ვაფშე. ეი იო! მეორე რაუნდი! არტისტები! ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი. ზიგო! მეორე ოფენე არის აქ ამას. ცოდნა კულტურის კარია, მისი დაცვა ჩვენი ვალია. ზოგი თრუ, ზოგი ცრუ, ზოგი ხოსა. გავიგუდეთ. ეს მოძრაობა მოვწიე ძირიდან, როგორც ათლეტმა განტელი. გროტას კი მაიკი ახალი კარტელი, დარტყმა ნოკდაუნ საბიში პარტერი, ჯახი ავაძევს დღეს მე ფარიფარს ფაქტია, თავში ტანდებს ამათ ხალიფატს. ტყუილ არ მეძახიან კანიბალს, სახეს ვახებ უნიღბოთ ახალ მასიფატს. უმა შევჭამ და უნდა შველა, ოთახში შემოვალ და უმალსებდა. სიბნელე ჰორორს რომ უმატებდა, ნერვებიც კიბზე და ჩუმად ყველა, ჩუმად ყველა თორე გამოვალ გავისვრი თავში რა უდევს არტის რა იცი. თავიდან დაგვირდი რომ დაგვითავ და ფიქთი თუ გარგებს გავსი ნახვების ტრაფიკი ფლოუ ჩაქუჩი თავს წენ შაკი კი რასაც სიტყვი მას უნდა თესავდე არ მეგონა ამ ორი ძმაკაცობას თუ ნახავდი GTA 6-მდე მართლო მისვლილი რეპში რა მინდა ფინიებში არ ვიცი ADHD გჭირს თუ PTSD მახსოვს აკაპელასთვის შენი PBP-ის ვერსი შენ თავს თვითონ რო უწოდ პედოფილი MC რა გინდა ჩემთან ან გოჩასთან მე მგონი აქედან საშენო უფრო ბანია ყლეობა ის არის რომ ეს პიდარასტიც მესამე წელია სრულწლოვანია ხო გახსოვს ფინალი რო გადაგვაყოლა იმდენი იტირა ლამის აღებინა ტრაქში ტყნაურზე თუ არ გაგდიო და ბეტლის წინ ამ ყლესთან გაგეიასნებინა ბანი უთავ მოყვარეო ხო ამბობდი ლაინებია მომიჭრეს ეგ პროექტი სულ და ბიკიდეო აქ თუ არ გამოხვალ სად უნდა წახვიდე ბისრაში ჭირდები ბეტლების მიღმა ერთი ლაინის ვერ დაწერა ტიპმა მთელი ცხოვრება ბეტლებზე რო იდგეთ ჩემნაირ ოპონენტს ვეღარ დაუდგებით ლაივზეც ყოველთვის მოგიწევთ იმდენ რომ ტიკტოკზე გაბარდნილი რაუნდები გისრულებ რასაც ისურვებ ტვინი წაიღე ახლა მოდი მიყურე ამ უძლურებს ეთხოვა სისტემის მუქსულს სუბსკოლს ვაჩვენებ მუქ კანს ვუდუს რიტუალს ვითომ გასულს და იდუმალს შევეცი აქცეს რუსულს და ამ თურქულ ვიზუალს ვიცი რომ არის მსგავს დანაჭრის მაგრამ არაა ბასრი განა ვინაა ჩვენი მსგავსი მაიკ ვინაა ჩვენი მსგავსი ამ ცხრებს რეკავ თაში ვტკებნი ხორცეს აფარში რიჟა ბაზარი გაქვთ ფალში რითმების მარშია ჯარში ამ ნავიჩოკებს მე ვაბიჩოკებ და ფერვს ფანტავ ქარში ნუ თუ შენ ამის გამგები ხარ მსგავსი ჩახვევის მასტერი ვარ რეპერს რომ აყუთი შონდა ეგრე ხება ეგეც როგორ უნდა ენდო არ გამოტყნაურდი ახლა გეთაყვა შეჩემა საფულით უნდა გცემო ბანი ფოთზე წინა საარჩევნო ტრეკით გაგვაოცა ლურჯი ავტობუსი კლიპში თაბი მოგვაჩვენა ქოცად რამდენიმე თვეში აქციები დაგვილოცა ახალ ტრეკში ფეიერვერკები ჯარია მოხოცა მერე ფრისტაილში ფიქსი გააპრაბა როცა ზაზამ თავის მეგობარს მერობა მიულოცა ბიჭო მარაზმის დედა შევეცი სიკიჟეა ძმაო გოჩას მაინც ეთქვა. კიდე რაღაც გაპრავდებოდა გოჩას მაინც ებას რა ამაზე. ანუ იაგ რო ლაპარაკობს. ხურ ჩამოკარით ძმაო. Really? ოი რა არ გაიამბო. ახ ჩემი წადი გაიგე ვისი ვისაშია ამის დედასაც შევეცი. განა ასე თვლი და პროსტა პელეს ტრაკზე კოცნა. ბიჭო, ხო. კიდე რა სანამ ეს გაგრძელდება ეს სქემა. წინა ვიდეოს კომენტარებში იყო ესეთი რამდენიმე კომენტარი, რომ შენ განა უბრალოდ რეაქცია გვინდა ბეტლზე და რაღაც იდეოლოგიების ახსნა და ასე შემდეგ. ბიჭო, ვისაც არ მოგწონდა, ეს ყველაფერი დავიწყე, რავი, 17 გამომწერი რომ მყავდა, ძალიან ბედნიერი ვიყავი, რაღაცა 200 ნახვა რომ მქონდა და ჩემ პონჩი ვერთობოდი, ანუ რაც მინდოდა იმას ვაპარებდი, ყველა დამღავით აკავეთ, რომ ეხლაც ამ ვიდეოშიც და მანამდე ნებისმიერ ვიდეოს შეგიძლია გადახედოთ და არც ერთ ვიდეოში არ არის ჭრა, ანუ არც ერთი მონაკვეთი ჩემ სიტყვებში, რასაც ვლაპარაკობ ხოლმე, არ არის ამოჭრილი. რაც არ უნდა ვთქვა დაწყებიდან დამთავრებამდე, ყველაფერი დევს. ყველა წამი, ყველა მონაკვეთი. არანაირი ჭრა არ არსებობს. ხო და რო ვუყურებ, რაც გულწრფელი ემოციები მეფლება მაგ დროს, იმას ვლაპარაკობ, ანუ ვისაც არ გსიმონებს, რავი. ნახუით, რავი, ანუ მკიდია. ეგა. აუ, ვინც აქ ხართ კიდე, აქ იყავით და ძალიან ჯიგარი community ყავს, მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ დღემდე კარგი ურთიერთობა მაქვს ბევრთან. კაი, გავაგრძელოთ. ჯობდა ჯერ თავისი ჩაჯმული გამოეხოცა, სადაც გინდა იჯექი, გინ ბუნკერი, გინ ლოჟა, უბრალოდ ვერც ერთ მხარეს ვერ იქნები კაი როჟა. შენ და ნიკი გაუკვირდით განა მე და გოჩა, კიდევ ერთი მაგალითი რომ ხარ 1000 პროჭა. ნახვი აქედან. ჩვენ მზად ვართ. მესამე რაუნდი, არტისტები, ჩემგან ხელმარცხნივ. ვერ არის კაი ამბავი, მე გეუბნებოდით, არ გჯეროდათ ბიჭო. გაგიმართლათ რომ ეს არის 2-2-ზე. ბავშვიც მარტო მოგიგებდათ ისეთ ხოთზე. მე ვარ უბრალოდ დახმარე ძალა. ორი ბომბი იალა. Wagwan, მე რამდენი ვეტერანს ვაჭვამ. შენ DJ სეტზე მიგაბა მან ბარიტონს უშვებანი ზედაბლა და პარა თბილისელი ბატმან. პირველი ბეტლია მტართან. ფეიკი რეპერი რამდენი ხანია რორება. მეგობართან. სახის კრემები და დრედები. მითხარი შენ სად იტენები ანტენაში არხი ეთორებ ებრები ჭევავენ თქვენ ეკრანს მივეცი ფერები სამბო ჩალზი take down. ბევრი ნიჭიერი ბავშვი და ვერც ერთ ვერიდან. რადგან 20 წლის ფორა გაქვს და მაინც იცი რომ იგივეს ვერ იზამ. ვერ იზამ, ვერ იზამ, სხვა ქსელს ვერ იჭერს ვერ იზან. Beatbox აუსი ვერი ვამ, ჰიპ-ჰოპს დაუცდი ხელიდან. Flow მოტოროლა ვერ იზან, მირეკავ ყლე გადაცემიდან. და მანდაც ისე გაგირეპავ რო ატვე ჩაივარ იგივეს ვერ იზამ. ბაკლიპები და მიტებზე სალტო ვენები ფოლადის დროზი. შენ ხარ ოთახის რეპერი ჰო და შეჭამე ბოლო კოვზი. ამბობ ტოლი და სწორი არ მყავსო გაიჯვა ბოლო დოზით. ოას ვათხარი მადლობა ისე რო არ ხმარობ როგორც ბოლო პოზი. ვამბობ ვისთან მინდა ეს ანაბანა სავით მარტივია ხო და ვიზა. მანამ სანამ ვარ ამ ხოზე ცუდი ტრიპით სადამ ყვანა. მიწევს პროსტა რო გაჯვა თორე მე ვასები და ხო იცი ჩემზე კარგად მე ვიკისრე ვინმეს თუ მუნდოდა ნეკის ნახვა. პელე ვაგვა პელე ვაგვა პელე ვაგვა. სლოსავით ამ ბიძე ხდება ნარნარი. გოჩა თავი ჩამოიხჩე თავზე ვე გაგბაზარი. ჩემი სტატისტიკის ნაწილი ხარ თემა დავწარი და შენ სულ ყლე გეკავა პროსტა შენ გეგონა ფანქარი. ვაჭედებ ქეშს თანზე ვიზამთარი რამდენი ჰასლი და დღე სანამ ფანქარი გიკავია ფანქარი გიკავია ფანქარი გიკავია შენ შეყლეო. და თვალებიდან რას ხედავ? ეხლა შენ საყვარელ საქმეს გაგიკეთებ, გაგტრენდავ. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია შენ. სადაც ეჭამ იქ არ უნდა ჯვამდე. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია თქვენ. მე მოგხედავ ნიკის გამოსვლამდე. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია შენ. სადაც ეჭამ იქ არ უნდა ჯვამდე. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია თქვენ ორს. მე მოგხედავ ნიკის გამოსვლამდე. მოდი დავიტოლო ძალები და ვანახოთ და ბრავს ვიდე ვისი გაგატებელი არის სიკვდაბულეში სიდიადეში რომელი ხარ უფრო დიდი სიხარბეში სიყალბეში რომელი ხარ უფრო დიდი ხარ სიყალბეში სიპარეში სამყაროში პლანეტებში ბანდი მიყავინე ეს როგორც სირი ამათა კავშირი ფინალური რაუნდი. არა სწორებს რა. ბიჭო ამ ხელა პროექტია და ამ ხელა რაღაცა ჩემი აზრით თამას აი ხელაზე აქვს აწეული Flow Magazine-ს, რომ ეგეთ რაღაცები აღარ უნდა ხდებოდეს რა. ბოდიში თქვენთან ბიჭებო, მაგრამ რავი, არ გეკატრებათ. არც როგორც პროექტის ჰედებს, ისე თქვენ მონაწილეებს. ისე უნდა შეგესრულებინათ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჩემი ნათქვამის გარეშე ისედაც იცით. მეტად მომზადებული და რავი, ისე უნდა ყოფილიყავით რა. არასწორებს. ბიჭო, მაქსიმუმ ხმაური გვინდა, აბა. ბიჭო, რაღაც ისეთ პონჩი ვარ რა. რა პონჩი ხარ, აბა, რა დროს პონტია მესამეა მოიხოდე დროზე. ვის უნდა მაიკთან ბოქსი? არ მეყოფით ლანჩად. მიდიხართ არასწორი გზით. თქვენი არეთ მე არ გჯაჯავთ. შემოუშვით რინგზე ვნახოთ ვინ რამდენს გაკაჩავთ. ერთი გული მწყდება წინა სახალხო დრო უნდა გაჯვათ. გეტყვით ორივე ჩემს და ბეტლისას რატომ წაერთვა ხალისი. ყველგან ტრაქშია მოვისვი თუ სადმე YouTube-ზე დავისვი. ეს ჩავტყანი მაფიის ღამეში, ამას ვუქენი უარესი. ფროსკის ფეხბურთში მოვუგე როცა თამაში საერთოდ ვარ და არ ვიცი ნიკი მიცის ვარ MVP თვითონ სულ იყო NPC მეგონა ამას ვუდებდი როგორ გავიჭიტე შენ პირში ცოტათი დავრეგულირდე თორე ვეღარ გავუგე ამ თამაშს უკვე მესამე რაუნდი არის სამი კაცი რაც ვხავ თამაშს გოჩასთან open air-ზე სულ ბიძახას მამ დიკაპრიო ეგ რომ მაგარი დისი გონია როგორ არ უნდა გათრიო შენთვის არავის უთქვამს აქ მოხოდე კომპლიმენტ ბათლიო ერთი ბრეზე აგა ბიჭი ხარ ბანი უნდა მოგანათლიო ისეთ პონჩი ხარ ასეთ პონჩი ხარ მაგარ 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 პონჩი ხარ ისეთ პონჩი ხარ ასეთ პონჩი ხარ მაგარ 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 პონჩი ხარ ჩემზე თქვენ ვერაფერს ვერ აზრობთ ახას ისევ მიყვებით იგივე მონახას ჩემ თემას პრეტენზიები რო ახლავს ნახოთ სხვა იგივეს თუ გადალახავს შენ როცა ჩემ ხელა იყავი ნეტასა ერთ shit მათი რეპი აქები არა ქეფი და ბაკი მე გუნდი შევკარი ვიქტორი და შაკი კოლზე არა გაქვს დრიბლინგის ტრაპი ზემოდან ბატერი ვანახოთ დანკი ერთი დისებს ერთს მარტო სირობებს მეორე ფოთის ბორჩი რომ იპოვეს მაგარი მკიდია ჩემზე რას ფიქრობენ თავზე არ დავავსამ ცოცხლად რომ იწოდენ ერთად აღებული არ ხართ მაიკის ტონა ორი გამოყლებებული ჰაიპის მონა ეს ხო თავი და მე პიჟონი იყო ამანას თავი როგორ გაიპიჟონა გეტყვი ჩემთვის ეს თამაში დღეს რამ გახადა აზარტული ერთი ბედინას ნათლული და მეორე მარიცის ქართული ისეთ ხოჭი ხარ ასეთ პონჩი ხარ მაგარ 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 პონჩი ხარ ისეთ პონჩი ხარ ასეთ პონჩი ხარ მაგარ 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 ეია კალიკები ცავსები GPS მათი რეპი არ მაბოლებს CBD ამ ორს უნდა პორნო DVD ხასიათის გარეშე MPC ძმა copy paste chat GPT დონით ვერ გაცდა PVP-ს მე ვარ ჩემი საქმის MVP მიკროფონი მანახე და მიმიშვი რადიოს ლაივში BBC old school კლასიკა ვინილი MPC მუდამ ფრეშ კაცს ვარ იმიჯი ამ სკილებს ჩემგან ვერ იყიდი პირდაპირ კონტაქტი P2P ეს ბატლია ჩვენი B2B ვიცი არაკლია პილპილი გამოვაცხე ამ კურდღლის ფიჩინი ბოლო ხარ გინდა იყო პირველი შექცორმა რეპერმა ორივე დიყველი მედალი კისერზე სირების სიგელი არ გამოვა თქვენგან ფანი და ბიგელი კახელის რისხვა ჭოიკანა ვირები ბანის რა თუნდა გვერდში ეს ნიგერი შენგან მაქსიმუმ გამოვა ფავდები და გააპეს ბიბერი ისეთ ხოჭი ხარ ასეთ პონჩი ხარ მაგარ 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 ყლე პონჩი ხარ They get the fuck out of here. არა შენ რო არ გითხრა არ შემიძლია შეშემა ქართული თუ არ ვიცი იმ სეზონში სადაც შენ იყავი ფინალში გავედი შეშემა. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ რომ ჩვენთან ხართ ამ სიგიჟეს აკეთებთ და დარწმუნებული ვარ ძალიან მალე ეს ადამიანები იხილავენ იმას რისთვისაც თქვენ მართლა ალბათ დაბადებულები ხართ რა ამ საქმის კეთებისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. თქვენი გვერდში დგომა ერთმანეთის მიმართ მინდა ვნახო. Yes. ხო თქვი ბიჭო, საუკეთესო ფესს ჩაატარებს დღეს მეთქი. არა, შეიძლება. მეგობრებო, კარგი, სიგიჟე სიგიჟეთ. მე მინდა ესეთი რამე ვთქვა. პირველ რიგში, ოთხივე არტისტისთვის შევქმნათ ხმაური. აჰა. Yeah! ახლა ცალ-ცალკე იანგისთვის და გროტესკასთვის შევქმნათ ხმაური. აჰა. ნიკისთვის და ბანისთვის შევქმნათ ხმაური. აბა რა. ერთმანეთისთვის შევქმნათ ხმაური. ბუ ბუ ბუ. გინდათ სიურპრიზი? უეჭველი? კარგი, ახლა ნახავთ მიკროფონს ვინ გამომართვებს. სალამი, სალამი, სალამი ყველას. გამარჯობათ ბებრებო. და დამთავრდა. გამარჯობათ ბებრებო. სპოილერის გარეშე. აუ, ეგ შენი ნახე, რა დაგვიტოვება. 194 სერიის დასასრული. PPP flow. ძალიან კაი იყო სხვათა შორის. ამ დასასრული იყო კაი, ბეთლი ძალიან ცუდი იყო, ძალიან ცუდი ბიჭო. არავის არ უთხრათ ხონდა მართლა გთხოვ. ძალიან ცუდი იყო. მაგრამ ჩვენთვის ვიცოდეთ მარტო რა, სხვებს არ უთხრათ. ვერ არის კაი ამბავი რა, მაგრა გამიტყა. ძალიან გატეხა. ძალიან გატეხა. მაგრამ არა უშავს იმედია, მოსკა კამი უკეთესი იქნება. იანგი გროტესკის წინააღმდეგ. ზოგადად ბეთლი რო ავიღოთ რა, ბეთლი ბეთლად. აი უკეთესი ბეთლი იქნება. და არ გულისხმობ რომელიმე ოპონენტს. კაი სვეგი იყო რა. აბა თქვენ იცით, ოქრო ხალხო, ღამის ვიდეოს.